ნომერ მეოთხე საჯარო სკოლაში სპორტული აქტივობა, მხიარული სტარტები გაიმართა. ერთმანეთს ნომერ მეოთხე და ნომერ პირველი საჯარო სკოლების გუნდები დაუპირისპირდნენ. გამარჯვებისთვის ორივე გუნდი თამაშის ბოლო წუთამდე იბრძოდა. საბოლოოდ ტურნირის გამარჯვებული ნომერ პირველი საჯარო სკოლის გუნდი გახდა. ღონისძიება მე ძალიან მომეწონა, ვულოცავ პირველ სკოლას რომ გაიმარჯვა. მართალია გული დამწყდა რომ წავაგეთ, მაგრამ აუცილებლად შემდეგ შეჯიბრებაზე ჩვენც გავიმარჯვებთ. მეოთხე სკოლის გუნდმა მიგვიწვია მხიარულ სტარტებში. ძალიან კარგად იყვნენ მომზადებულნი, მაგრამ ჩვენ მოვიგეთ, წარმატებებს ვუსურვებთ. სკოლის დირექციის თანადგომით მხიარულ სტარტებს ორგანიზება ნომერ მეოთხე საჯარო სკოლის სპორტის პედაგოგმა ვერა გელაშვილმა გაუწია. სპორტულ აქტივობას ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. ეს იყო მხოლოდ ამხანაგური შეხვედრა, ძალიან კარგად ჩატარდა, ბავშვთა რაოდენობა 12 ბავში იყო გუნდის შემადგენლობაში. თამაშები იყო 9 თამაში. რა ვიცი, პირველად ჩატარდა წელს, რა თქმა უნდა. პირველად ამ სკოლასთან, თორე გვაქვს შეხვედრები ხშირად სხვა სკოლებთან. სკოლის დირექციამ დამეხმარა და მშობლებმა ძალიან დამეხმარენ, მხარში მედგენ მშობლები. დიდი მადლობა მინდა უთხრა მაგათ. გაიმარჯვა პირველი სკოლის გუნდმა, მივულოცავ და ძალიან დიდი მადლობა, განსაკუთრებული მადლობა მინდა გადავუხადო ქალბატონ ვერას, რომელიც მრავალი წელია უკვე მონაწილეობს ჯანსაღი თაღობის აღზრდაში და ვიმედოვნებ, რომ ესეთი ღონისძიებები კიდევ მრავლად იქნება. ძალიან მნიშვნელოვანია თუნდაც ორი სკოლის მონაწილეობით ესე პატარა მასშტაბის ესეთი ლამაზი ღონისძიებები. ძალიან დიდი მადლობა ორგანიზატორებს. მხიარული სტარტები მიზნად ისახავს ახალგაზრდებში ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას.